მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა დღევანდელ სესიაში მონაწილეობისთვის. 20 სიტყვით რამდენიმე ტექნიკურ დეტალს გეტყვით, ვიდრე დავიწყებთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება პროცესის დროს, რომ გავითვალისწინოთ. ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არის ის, რომ გთხოვთ ყველამ გათიშოთ მიკროფონი და კამერა. რაღაც გაურკვევლობა რომ ავირიდოთ თავიდან, თან რაც უფრო მეტი ვიდეოა ჩართული, მით უფრო უჭირს ხოლმე ხმის გადაცემა სხვადასხვა კომპიუტერში. გარდა ამისა, კიდევ ერთ სათხოვარი გვექნება, რომ გთხოვთ გამოიყენოთ თქვენი სახელები, ანუ სახელი და გვარი დააწეროთ თქვენს პროფილზე. აღნიშნული შეგიძლიათ გააკეთოთ, აი ზედა მარჯვენა კუთხეში people's თუ დააწვევით, იქ იპოვით თქვენ თავს და გვერდით ფანქრის მეშვეობით შეგიძლიათ სახელი რომ შეცვალოთ. მაგრამ ეს რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში თუ თავს კომფორტულად გძნობთ. და კიდევ ერთი დეტალი, რაც ასევე ძალიან დაგვეხმარება სესიის განმავლობაში, არის ის, რომ თუ რაიმე კითხვა გექნებათ, გთხოვთ ეს კითხვა მოიწეროთ ჩატში. მე ვუყურებ ჩატს კლიენტის სესიის განმავლობაში, ასევე სხვა ადამიანებიც აკვირდებიან, შესაბამისად არ გამოგვეპარება არც ერთი კითხვა. რა კითხვას გექნებათ, დაწერეთ, წავიკითხავ აუცილებლად და თუ ნახავთ, რომ აღნიშნულ კითხვაზე პასუხი პრეზენტაციაში მოდის, შესაბამისად აღარ გავჩერდებით მაგაზე, მაგრამ თუ ისეთი კითხვაა, რომელსაც შეგვიძლია რომ შევწვდით პრეზენტაცია და პასუხი გავცეთ, არ არის პრობლემა, ნებისმიერ დროს გაქცევთ პასუხს, მოკლედ. ასევე გამოვიყენებთ რამდენიმე, უბრალოდ რამდენიმე ასე ერთ ონლაინ ხელსაწყოს, რომელიც ასევე დეტალურად გეტყვით შემდეგ, მაგრამ იცოდეთ, რომ რაღაც პატარა ინტერაქციაც გვექნება. შესაბამისად, გთხოვთ დეტალურად მოისმინოთ ინსტრუქციები, როდესაც გეტყვით ხოლმე. ახლა მოკლედ გეტყვით ზოგადად დღევანდელ სესიაზე, რას გავაკეთებთ, რა გეგმა გვაქვს და ზოგადად რას გვინდა რომ მივახციოთ ამ სესიით. პირველ რიგში, რაც ყველაზე მთავარია, უნდა აღვნიშნოთ ის, რომ დღევანდელი სესიის განმავლობაში ჩვენ გვინდა ძალიან ზოგადად ვისაუბროთ სიძულვილის ენაზე. ერთის მხრივ ვისაუბროთ იმაზე, თუ რა არის სიძულვილის ენა, რა ფენომენია და გავიაზროთ თუ როგორ გარდაიქმნება ჩვეულებრივი ადამიანებს შორის სიძულვილის ენად და ასევე საბოლოო ჯამში როგორ მივდივართ ამ სიძულვილის ენის სტრუქტურულ ჩამოყალიბებამდე. გარდა ამისა, ვისაუბრებთ იმ კონკრეტულ ხელსაწყოებზე და კონკრეტულ კომპეტენციებზე, რა კომპეტენციებიც გვჭირდება ონლაინ სივრცეში სხვადასხვა აქტივობის განსახორციელებლად, როდესაც საუბრობთ სიძულვილის ენის პრობლემის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ. მაგრამ გარდა ამისა, მინდა აღნიშნო ისიც, რომ ძალიან დეტალებში არ ჩავალთ ამ ტექნიკური ხასიათის ხელსაწყოების გააზრებაში, მაგრამ შევეცდები, რომ გითხრათ, რაზე უნდა გაამახვილოთ მაქსიმალურად ყურადღება, რა არ უნდა გამოგრჩეთ და ასევე რა არის ის მნიშვნელოვანი დეტალები, რომელიც გვჭირდება ხოლმე ამ აქტივობების დაორგანიზებისთვის, რათა ის შედეგი, რომელ შედეგსაც გვინდა რომ მივახციოთ, არ დაიკარგოს. ასევე გეტყვით 20 სიტყვით კონკრეტული სახელმძღვანელოს შესახებ, საიდანაც შეგიძლიათ უკვე სავარჟები ამოიღოთ და ადაპტირება გაუკეთოთ ონლაინ სივრცისთვის და უკვე გამოიყენოთ შემდეგ თქვენს სამიზნე აუდიტორიებთან, რა თქმა უნდა, თუ ამის სურვილი გექნებათ. ჩვენი პრეზენტაციის, ჩვენი დღევანდელი სესიის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, რაც წეგან აღნიშნეთ, იყო ის, რომ უნდა გავიაზროთ, რა არის სიძულვილის ენა. ერთი წამით პატარა ტექნიკურად გავასწოროთ. რომ გავიაზროთ, რა არის სიძულვილის ენა, მივხვდეთ ზოგადად რა პრობლემაა, რასთან გვაქვს საქმე საერთოდ და რატომ შეიძლება იყოს აღნიშნული პრობლემატური დღევანდელ საზოგადოებაში. ძალიან ბევრი ადამიანი სიძულვილის ენას დავიწყოთ იქიდან, რომ ვერ აღიქვამს პრობლემად, იმიტომ რომ ჩემი აზრით ვერ იაზრებენ თუ რასთან გვაქვს საქმე ზოგადად. დღეს კი გვინდა რომ დაახლოებით შევხედოთ აი სტრუქტურულად როგორ ვითარდება სიძულვილის ენა, საიდან იწყება და შემდეგ უკვე ვნახოთ რა სამწუხარო რეალობამდე შეიძლება მიგვიყვანოს ამ ყოველივემ. შესაბამისად, ბევრი დისკუსია მიმდინარეობს ხოლმე, ძალიან განსაკუთრებით საუბრობენ იმაზე,
სიზურვილის ენა არის თუ არა გამოხატვის თავისუფლების ნაწილი, არის თუ არა ეს შეურაცხყოფილი ვინმესთვის, არის თუ არა დაუშვათ პრობლემატური ან რაიმე ზოგადად დისკომფორტის შემქმნელი ხალხისთვის. თუ დავაკვირდებით მაგალითად ტელევიზიაში ძალიან ხშირად საუბრობენ ხოლმე ამ პრობლემის შესახებ, მაგრამ ძალიან ხშირად სამწუხაროდ ვერც კი იაზრებენ რა პრობლემას მოგვაქვს საქმე და რა შედეგებზე შეიძლება მივიყვანოს სიზურვილის ენა. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია პირველში გავიაზროთ რა არის სიზურვილის ენა და შემდეგ უკვე ვიცოდეთ როგორ შეიძლება სიზურვილის ენის წინააღმდეგ მიბრძოლოთ. ეს არის სურათი, რომელიც ჩემი აზრით, ну, საკმაოდ კარგად ასახავს იმ პრობლემას, რომელ პრობლემაზეც გვინდა რომ ვისაუბროთ დღეს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია არ დაგვაუწყდეს ის გარემოება, რომ სიზურვილის ენას ყოველთვის ყავს მინიმუმ 2 ან 2-ზე მეტი აქტორი. როდესაც ერთი ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი სხვა ადამიანის მიმართ ან ადამიანთა ჯგუფის მიმართ გამოხატავს სიძულვილს საუბრის მეშვეობით, ხო? მე პრეზენტაციაში ჩავსვი ასევე განმარტება, რომ შევხედოთ კონკრეტულ განმარტებას თუ რასთან გვაქვს საქმე, როდესაც სიძულვილის ენაზე ვსაუბრობთ, მაგრამ მე უკვე შევეცდებით აუცილებლად, რომ უფრო მარტივი განმარტების გზაც, ასე რომ თქვით, აღმოვაჩინოთ, განსაკუთრებით იმ რეალობისთვის, როდესაც გვინდა რომ სხვას გავაგებინოთ ხოლმე თუ რა არის სიძულვილის ენა. ევროპის საბჭოს განმარტების მიხედვით სიძულვილის ენა მოიაზრებს გამოხატვის ყველა ფორმას, რომელიც ავრცელებს, უბიძგებს, ხელს უწყობს ან ამართლებს რასობრივ სიძულვილს, ქსენოფობიას, ანტისემიტიზმს ან სიძულვილის სხვა ფორმებს, რომლებიც დაფუძნებულია შეუწყნარებლობაზე, მათ შორის შეუწყნარებლობა, რომელიც გამოიხატება აგრესიული ნაციონალიზმისა და ეთნოცენტრიზმის, დისკრიმინაციის და უმცირესობებისა და მიგრანტების მიმართ მტრული განწყობის ფორმით. ვიცი, ახლა ძალიან ბევრი თქვენგანი ფიქრობს, რომ ნუ ძალიან დიდი წინადადებაა და ძალიან კომპლექსურია. ხშირ შემთხვევაში ადამიანებს უჭირთ ხოლმე ამის გააზრება, იმიტომ რომ მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ ეს არის განმარტება, რომელიც არის ძალიან დიდი და აქვს მხოლოდ ერთი წერტილი. ანუ რეალურად ერთი წინადადება, რაც ყველაზე მეტად აბნევს ხოლმე ხალხს სამწუხაროდ, როდესაც გააზრება უნდა თუ რა არის სიძულვილის ენა. მაგრამ ნუ პრაქტიკამ გვაჩვენა, რომ ну сизулвис ენა რომ გავიაზროთ და ზოგადად რომ მივხვდეთ რა პრობლემაა, ეს განმარტება კი კარგია და კი გამოსადეგია, მაგრამ იმდენად პოლიტიკურია და იმდენად თავშე ქვეყნებისთვის ან თავრობებისთვის ან შეიძლება სასამართლოსთვის იყოს მაგალითად, ხო, რომ ხშირ შემთხვევაში როდესაც ახალგაზრდებთან მუშაობთ ხოლმე ხშირად არ ვიყენებთ ამ განმარტებას, მაგრამ მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ იმასაც, რომ აღნიშნული განმარტება აბსოლუტურად ყველა იმ დეტალს მოიცავს, რომელი დეტალისგანაც შეიძლება შედგებოდეს სიძულვილის ენა, როგორც ასეთი. მაგალითად, დაწყებული რასობრივი სიძულვილისგან, გაგრძელებული ქსენოფობიით და ნებისმიერი ტიპის შეუწყნარებლობით, რომელიც ადამიანებს შეიძლება ჰქონდეთ სხვა ადამიანების მიმართ. უბრალოდ, წეღა როგორც გითხარით, ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე დავფიქრდეთ იმ მარტივ განმარტებაზე და იმ მარტივ მიდგომაზე, როგორც შეიძლება დავუშვათ ჩვენს მეგობრებს ან ოჯახის წევრებს ან პირობითად იმ ადამიანებს, რომელთანაც ამ პრობლემაზე ვსაუბრობთ, უთხრათ თუ რა არის სიძულვილის ენა. და ნუ მივედით იმ დასკვნამდე, რომ სიძულვილის ენა არის ადამიანებს შორის არსებული დამოკიდებულების საფუძველზე ვერბალურად გამოხატული სიძულვილი. უფრო რომ გავამარტივოთ კიდევ ეს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სიძულვილის ენის პრობლემის გამოხატვის პროცესში ძირითადად არის ორი მნიშვნელოვანი აქტორი. ერთი არის, ну, თვითონ ეს სიძულვილი, ეს გრძნობა, რა გრძნობაც ადამიანს გააჩნია სხვა ადამიანის ან ადამიანების მიმართ, და ასევე ენა, სამეთყველო ორგანო, რომელსაც ადამიანები იყენებენ მეტყველებისთვის, ხო? შესაბამისად, როდესაც პირობითად ერთ ადამიანს სიძულვილი აქვს სხვა ადამიანის მიმართ და ამ სიძულვილს გამოხატავს საუბრის მეშვეობით, შეგვიძლია ვთქვათ ძალიან მარტივად, რომ ეს არის სიძულვილის ენა. ასევე მნიშვნელოვანია აღნიშნოთ ის, რომ სიძულვილის ენაზე საუბრის დროს არ არსებობს, როგორ გითხრათ, არ არსებობს საპატიებელი სიძულვილის ენა და არასაპატიებელი სიძულვილის ენა. ყველანაირი სიძულვილის ენა არის ცუდი, არ შეიძლება ამის გამოყენება, მაგრამ როდესაც საუბრობთ არ შეიძლება ამის გამოყენება, და ძალიან მნიშვნელოვანია ის აღნიშნოთ, რატომ არ შეიძლება. იმიტომ არ შეიძლება, რომ ამით ადამიანებს ვაღებთ შეურაცხყოფას.
და ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ადამიანმა გაიაზროს ის, რომ შეიძლება ის ადამიანი, რომლის მიმართაც სიძულვილს გამოვხატავთ, ძალიან ცუდად მიიღოს და ძალიან ცუდი რაღაც შედეგების მომსწრე გავხდეთ ამის შემდეგ. თუ სესიის განმავლობაში ან ხმა გაწყდება, ან რაიმე პრობლემა გექნებათ, შეგიძლიათ ეგეც მოიწეროთ ჩატში, რომ მივხვდეთ თუ რაიმე პრობლემასთან გვაქვს საქმე, ჩვენი მხრიდან გამოვასწოროთ, თუ ჩვენი მხრიდან არ არის პრობლემა, ან დავიცადოთ, ან რაღაცნაირად ისე რომ მოვიქცეთ, რომ ყველამ შეძლოთ მოსმენა ყველაფრის ბოლომდე. მოკლედ, თუ რაიმე კითხვა გაქვთ სიძულვილის ენასთან დაკავშირებით, ან განმარტებასთან დაკავშირებით, ჩათი გვაქვს ხელმისაწვდომი ნებისმიერ დროს, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ. ხოლო რაც შეეხება თვითონ განმარტებას, მაგალითად, ერთს რასაც დავამატებდი, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ როდესაც განმარტებაზე ვსაუბრობთ, როდესაც გვინდა, რომ ადამიანმა გაიგოს, თუ რა არის სიძულვილის ენა, ჩვენ აუცილებლად მზად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ ის მეთოდი, რომელ მეთოდსაც ჩვენ ვირჩევთ, შეიძლება კონკრეტული ადამიანისთვის არ იყოს ისე გასაგები, როგორც ვთქვათ ჩვენთვის არის. ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც მუშაობს სხვადასხვა სამიზნე აუდიტორიასთან, ხო, მაგალითად ბავშვებთან მუშაობენ, ახალგაზრდებთან მუშაობენ. გარდა ამისა, შეიძლება მუშაობდეს ვინმე პენსიონერებთან, მაგალითად, ხო, ასაკიც უფრო ზრდასრულები, რომლებიც არიან. ჩვენ უნდა ვიფიქროთ აუცილებლად პირველ რიგში იმაზე, რომ ჩვენ გვესმოდეს კარგად რა არის სიძულვილის ენა და ეს წინადადება, რომელიც ახლა აქ სლაიდზეა მოცემული, ამაში დაგვეხმარება. და უკვე როდესაც დავიწყებთ ამის ახსნას სხვა ადამიანისთვის, უნდა ვეცადოთ პირველ რიგში გავიაზროთ ეს ადამიანი როგორ უფრო კარგად გაიგებდა, როგორ უფრო მარტივად შეძლებდა ამ ყოლაფრის გააზრებას. კარგით. შემდეგი რაც შეეხება ჩვენს პრეზენტაციას, როგორც თავიდან გითხარით, გვინდა გთხოვოთ, რომ ინტერაქციისთვის გამოვიყენოთ ერთი პატარა დამატებითი ხელსაწყო, რომელიც შეგიძლიათ ძალიან მარტივად გახსნათ თქვენი აი ბრაუზერს, რასაც იყენებთ, დაუშვათ ამ ბრაუზერის სხვა ტაბში, ან შეგიძლიათ ასევე ტელეფონით შეხვიდეთ. როგორც სლაიდზე ერთი წამით რამდენიმე ადამიანმა მოიწერა, რომ ხმა წყდება. კარგი, დავალოდოთ ცოტა ხანი, თუ კიდევ რამე შეიცვალა, გავაგრძელებ მოკლედ მე. გთხოვთ გახსნათ ვებგვერდი slide.do, როგორც აქ არის მითითებული slide-ზე, sli.do. რამდენიმე წუთს დაგელოდებით, თან იქნება ამასობაში ხმის პრობლემას გასწორდეს. როდესაც გახსნით ამ site-ს, გთხოვთ, რომ ჩატში მოიწეროთ რაღაც, ან გავხსენი, ან შევედი რაღაც, რომ ჩვენ მივხვდეთ, რომ შესულიხართ. slide.do. როდესაც შეხვალთ ამ საიტზე, იქ გამოჩნდება პატარა ფანჯარა, სადაც უნდა ჩაწეროთ კოდი. კოდი არის G11. ასევე ნახავთ slide-ზე ამ კოდსაც გამოტანებს. აი, საკმაოდ ბევრი ადამიანი შევიდა უკვე, ძალიან კარგია. და როდესაც კოდს ჩაწერთ, დააჭირეთ ეს join an existing event, რომელიც აქაც ასევე slide-ზეა მოცემული. როდესაც გაიხსნება ფანჯარა, ანუ როდესაც ამ კოდსაც ჩაწერთ და ასევე enter-ს დააწვევით, დაიცადეთ ცოტა ხანი, ანუ ეგრევე არ უნდა გამოჩნდეს წესით არაფერი ჯერ. დავიცადოთ დაახლოებით 1 წუთი და შეგვიძლია გავაგრძელოთ. მანამდე იმას გეტყვით, რომ ამ ვებგვერდს, რომელზეც ახლა თქვენ შედიხართ, გამოვიყენებთ ინტერაქციისთვის, ანუ რამდენიმე კითხვა მექნება და ამ კითხვებზე თქვენი პასუხის მოსასმენად ყველაზე კარგი პლატფორმა სავარაუდოდ ეს იქნება, რომ თქვენ პასუხი დაწეროთ და ნუ ერთად ყველამ დავინახოთ ეს პასუხები. და აღარ დაგჭირდეს დაუშვათ ჩატში ან ერთმანეთთან საუბრის რეჟიმში გაგრძელება, როდესაც რაღაცის თქმა გვინდა. ცოტაც დავიცადოთ, დაახლოებით 30 წამი და გავაგრძელოთ.
კარგით, მოდით მე ახლა თან პარალელურად ამ საიტის მისამართს და კოდს მოვიწერები ჩატში, ჩატში რო გქონდეს და შეგვიძლია მე უკვე გავაგრძელოთ უშუალოდ პრეზენტაცია. რომ ვიღაც ვინც გვიან შემოვა, შეიძლება რომ შემოვიდეს და შემოგვიერთდეს. კარგით. შემდეგი რასაც ვაკეთებთ, არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ერთი კითხვა თქვენთან და ეს კითხვა მდგომარეობს შემდეგში. თქვენი აზრით, რა დამოკიდებულებამ შეიძლება გამოიწვიოს ადამიანებს შორის სიძულვილი? თქვენ Slido-ს პლატფორმაზე ახლა ეს კითხვა უნდა გამოჩენილიყო და ასევე უნდა გამოჩენილიყო პასუხის ჩაწერის ველი. გთხოვთ, რომ მან ჩაწეროთ ის, რასაც თქვენ ფიქრობთ. ეცადეთ, რომ ძალიან ლაკონური იყოს, აი, პირობითად ერთი სიტყვა რომ დაწეროთ მაგალითად, ან რამდენიმე სიტყვისგან რომ შედგებოდეს თქვენი პასუხი. ეცადეთ, რომ დიდი ტექსტი არ დაწეროთ. პრინციპში არც უნდა მოგცეთ უფლება, მაგრამ ეცადეთ, რომ მოკლე იყოს. აი, ტყუილმა ერთი პასუხი გვაქვს მოკლედ. ძალიან კარგი. გეუბნებით სხვებსაც. კარგად გაიაზრეთ, აი, თქვენ რომ ფიქრობდეთ ზოგადად, აი ადამიანებს, როდესაც ძულთ ერთმანეთი, რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? თან მე რამდენიმე წავიკითხავ და ასევე გეტყვით რა სტრუქტურით ლაგდება აქ. ყველაზე დიდი რომელიც არის ეკრანზე, რასაც ხედავთ ახლა, ის არის სიტყვა, რომელიც დაწერა ყველაზე მეტმა ადამიანმა. შესაბამისად, დიდი ალბათობით, აი შური რო წერია დიდად, ძალიან ბევრი ადამიანის აზრით შური იწევს ძულის ენას. გეთანხმებით, შური, ტყუილი, კონკურენცია, შიში, სტერეოტიპული აზროვნება, კონფლიქტური სიტუაცია, დისკრიმინაცია, განსხვავებულობის მიუღებლობა. ნამდვილად, ეს ყველა თითქმის რაც დაწერეთ, შეიძლება გახდეს სიძულვის ენის ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი, ერთ-ერთი მოტივი. მაგრამ აუცილებელია გავიაზროთ ის, რომ სიძულვილის ენა, რადგან არის თვითონ უარყოფითი კონტექსტში და უარყოფითი რაღაც არის, ხო? უარყოფითი პრობლემა. აუცილებელია გავიაზროთ ისიც, რომ თითოეული მიზეზი, რაც შეიძლება გქონდეს, ეს მიზეზიც აუცილებლად უნდა იყოს უარყოფითი. და რატომ ამბობ ახლა ამას? მაგალითად, გვაქვს რამდენიმე ასეთი მაგალითი, პირობითად რელიგია. რელიგიაზე, როდესაც საუბრობთ, თვითონ რელიგია არ ხდება სიძულვის ენის მოტივი. ზოგადად ხდება რელიგიის აღშეთ გააზრება, ან კონკრეტულად სხვადასხვა ადამიანის სხვადასხვანაირი დამოკიდებულება, არასწორი დამოკიდებულება ძირითად შემთხვევაში. შეიძლება განსხვავებულობა, აი მაგალითად ერთ-ერთი მაგალითია, ხო, პირიქით განსხვავებულობა არის ძალიან კარგი რაღაც. სხვა ადამიანები ვართ განსხვავებულები ერთმანეთისგან, რაც ალბათ ადამიანური მოდგმის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მახასიათებელი და ერთ-ერთი ყველაზე კარგი განმასხვავებელი ნიშანია ადამიანებს შორის, ხო? მაგრამ როდესაც ადამიანი ვიღაც კონკრეტული პიროვნება ამ განსხვავებულობას ნეგატიურ კონტექსტში განიხილავს, შეიძლება ის მივიდეს ძალიან მარტივად სიზურულის ენამდე, რაც ძალიან სამწუხაროა. დიდი მადლობა ყველას პასუხების დაფიქსირებისთვის. ზუსტად თქვენ აქ რაც აღნიშნეთ, ეს ყველაფერი არის ის პოტენციური წინაპირობა, რამაც შეიძლება კონკრეტული ადამიანი კონკრეტულ ადამიანს მიაღებინოს გადაწყვეტილება, რომ გამოიყენოს სიძულვილის ენა სხვა ადამიანის მიმართ, ან ადამიანთა ჯგუფის მიმართ. ახლა გადავალ შემდეგ სლაიდზე, უბრალოდ გთხოვთ, რომ არ გათიშოთ ეს პლატფორმა, რომელზეც შეხვედით, მაგ პლატფორმაზე დარჩით, იმიტომ რომ კიდევ რამდენჯერმე გამოვიყენებთ. მნიშვნელოვანია, როდესაც ვსაუბრობ სიძულვილზე და სიძულვილის ენაზე, ან ადამიანებს შორის მტრულ დამოკიდებულებაზე, უარყოფით დამოკიდებულებაზე, გაურკვევლობაზე და ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნოთ ის, რომ ადამიანი ბავშვი, როდესაც იბადება მაგალითად, ბავშვმა არ იცის რა არის სიძულვილი. მითუმეტეს არ იცის, როგორ გამოხატოს სიძულვილი სხვა ადამიანის მიმართ. ასევე მნიშვნელოვანია აღნიშნოთ ის, რომ ბავშვისთვის ყველა ადამიანი არის ერთი და იგივე, იმიტომ რომ სილუეტს, რასაც ხედავს ბავშვი, ის აღიქვამს ამას ადამიანად და შესაბამისად ყველა ადამიანი არის ერთნაირი მისთვის. მაგრამ სამწუხარო რეალობა, რაც გვაქვს ჩვენ, არა მარტო ჩვენ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში რა რეალობაც არის,
არის ის, რომ საზოგადოება იმდენად თვითონ სტერეოტიპულია და იმდენად ასეთ დამოკიდებულებებზეა დაფუძნებული ადამიანებს შორის ურთიერთობა, რაც უარყოფითი დამოკიდებულებებზე, რომ ბავშვი, როდესაც იზრდება, უკვე როდესაც კრიტიკულ აზროვნებას იწყებს, შეიძლება მისი კრიტიკული აზროვნება ძალიან მარტივად გადაფაროს საზოგადოებაში არსებულმა სტერეოტიპებმა. სტერეოტიპებმა, სრულწმენებმა, არასწორმა განსჯამ და ასე შემდეგ. შესაბამისად, აუცილებელია გავიაზროთ კარგად ის, რომ ბავშვი იბადება, შეგვიძლია ვთქვა, რა უმციკლო, ანუ მას ესეთი გრძნობა არ აქვს საერთოდ, მაგრამ როდესაც ის შედის საზოგადოებაში და აქტიურ მონაწილეობას იღებს საზოგადოებრივ ცხოვრებაში, სხვა ადამიანების დამოკიდებულება და სხვა ადამიანების მიერ გამოხატული სიძულვილი მასზე ახდენს გავლენას. და ამის დემონსტრირებისთვის ერთი ძალიან კარგი მაგალითი მაქვს. ახლა გაჩვენებთ პატარა ისტორიას, მოგიყვებით ორ ამერიკელ ბავშვზე. შეიძლება იცოდეთ, რამდენიმე წლის წინ მოხდა მოკლედ. ეს ბავშვები არიან კლასელები. მეგობრობენ, ნუ რამდენიმე წელი კლასელები იყვნენ, თან ძალიან ახლო მეგობრები და ნუ ძალიან დიდ დროს ერთად ატარებდნენ მოკლედ. მაგრამ რაც ძალიან მნიშვნელოვანია არის ის, რომ ნუ იმ მომენტში, რა თქმა უნდა, არ ვსაუბრობ ახლა იმ საკითხზე, რომ შეიძლება ეს ბავშვები განსხვავებულები ყოფილიყვნენ ერთმანეთისგან, ან რაღაცნაირი სხვადასხვანაირი დამოკიდებულება ჰქონოდათ ერთმანეთის მიმართ, ხო? მაგრამ ესენი იყვნენ უბრალოდ მეგობრები და დიდი ალბათობით ნუ არც უყურებდნენ ამ განსხვავებულობას საერთოდ. როდესაც აი თქვენ რომ უყურებთ ახლა მარცხნივ რომელი ბავშვიცაა, ხო, წითელი პერანგი რო აცვია, მას მოუვიდა იდეალური, აი ძალიან კარგი იდეა. ძალიან მაგარი იდეა. და თავის მშობლებს თხოვა, რომ მასაც სურდა თმის ძალიან მოკლედ შეჭრა, რომ მის მეგობარს დამსგავსებოდა თმით. ნუ მშობლებმა შეჭრეს თმა და საბოლოო ჯამში, ნუ ერთნაირი თმის ვარცხნილობა ჰქონდათ მოკლედ ორივეს. და როდესაც კითხეს, რომ რატომ გინდოდა შენ თმა რო ასე შეგეჭრაო, მან უპასუხა, რომ ახლა როდესაც ჩვენ ორივეს თმა ერთნაირად გვაქვს შეჭრილი, მასწავლებელს ერთმანეთში ავერევით და ვეღარ გაგმასხოვებსო. ანუ საფულო ჯამში მათ რაღაც ისეთი მზაკვრული გეგმა ჰქონდათ მასწავლებლის მიმართ, რომ არეოდათ და ნუ მასწავლებელი დაბნეულიყო. მაგრამ ამით ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ იმდენად ერთნაირები არიან ეს ბავშვები, ან თავიანთი გააზრებით. უკასრავად, იმდენად ერთნაირები არიან თავიანთი გააზრებით და იმდენად ვერ ხვდებიან საერთოდ, რომ ადამიანებს შორის შეიძლება იყოს რაიმე განსხვავება, რაიმე ნიშანი, რომელსაც შეიძლება ადამიანები განვასხვაოთ, რომ აი ასეთი რაღაც მოიფიქრეს. საერთოდ არ უფიქრია ახლა დარწმუნებული ვარ არც ერთ და არც მეორეს, რომ ერთი თეთრკანიანია, მეორე შავკანიანია, ხო? არ უფიქრიათ იმაზე, რომ სახის ნაკვთები სხვადასხვანაირი აქვთ. მათთვის მთავარი ამოსავალი წერტილი იყო ის, რომ თმა ჰქონოდა ერთნაირად, რომ მასწავლებელს შეეყვანა ჩიცნობაში. შესაბამისად, ძალიან ხშირად ვამბობთ ხოლმე იმას, რომ თუ გვინდა ჩვენ სიძულვილის ენის პრობლემა მოვაგვაროთ, არამხოლოდ ზრდასრულებთან უნდა ვიმუშაოთ და არამხოლოდ დაუშვათ სტუდენტებთან, ან სკოლის მოსწავლეებთან, ან უფრო ზრდასრულ ადამიანებთან, ხო? არამედ ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ხშირ შემთხვევაში, რომ მუშაობა დაიწყოთ ძალიან პატარა ასაკში და პრევენცია გავაკეთოთ საწყის ეტაპზევე ამ დამოკიდებულების ჩამოყალიბების. მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნოთ ის, რომ როდესაც საუბრობთ ბავშვებთან მუშაობაზე, ბავშვებთან მუშაობა არის ძალიან საფრთხილო. ანუ ესეთი მარტივი არ არის დაუშვათ, როგორც ჩვენ ახლა მეგესაუბრებით და თქვენ მისმენთ, ხო? ანუ კიდევ ძალიან ბევრი დეტალია გასათვალისწინებელი. შესაბამისად, როდესაც დაუშვათ აი მასწავლებლები როდესაც აკეთებენ ხოლმე რაღაცებს თავიანთი მოსწავლეებისთვის, მაგ შემთხვევაში ძალიან კარგია, როდესაც აი თუ შესაძლებლობა ექნება მასწავლებელს, რომ პატარა ინტერვენციები გაუკეთოს ხოლმე თავიანთ მოსწავლეებს. შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ. გთხოვთ ისევ გახსნათ სლაიდო, რომელი აპლიკაციაც გამოვიყენეთ რამდენიმე წუთის წინ. და შემდეგი კითხვა არის, რამდენად ხშირად ხვდებით სიძულვილის ენას ყოველდღიურ ცხოვრებაში. თქო, დაფიქრდეთ, გაიაზროთ და მიუთითოთ, ან ყოველთვის, ან კვირაში ერთხელ, თვეში ერთხელ, ძალიან იშვიათად, ან არ შეხვედრილო არასდროს.
კიდევ დავიცადოთ ცოტა ხანი. კარგით, მგონი, ყველა მიიღო მონაწილეობა უკვე დაახლოებით. Ну, საინტერესო რომ დაახლოებით ნახევარი, ვინც მონაწილეობა მიიღო, ყოველთვის ხვდება სიძულვილის ენას. Ну, აქ არ არის და კონკრეტულად სად და როგორ და ну, რა კონტექსში, მაგრამ ну, აი უკვე ნახევარი გახდა, ზუსტად ნახევარი დამსწრეების ხვდებიან ყოველთვის სიძულვილის ენას. ყავს ასევე ბედნიერი ადამიანები, რომლებიც კვირაში ერთხელ ხვდებიან, ძალიან იშვიათად ხვდებიან, ან თვეში ერთხელ ხვდებიან. და სამწუხაროდ არ ყავს არავინ, ვინც საერთოდ არასდროს არ შეხვდრია სიზურულის ენას. ეს ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ნუ ეგ არის რეალობა, რომელ რეალობაშიც ჩვენ ცხოვრობთ. როგორც თავიდან გითხარით, აი ახლა მაგალითად ჩვენი აი 26-მა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა ამ კითხვაში, ხო? 26 ადამიანის 26 ადამიანიდან 54%, რაც არის დაახლოებით 24 ანუ 14 ადამიანი არიან ადამიანები, რომლებიც ყოველთვის ხვდებიან სიზურულის ენას. წარმოიდგინეთ, ანუ საზოგადოება რა დონეზეა მისული, რომ აი არ ერიდება საერთოდ და საერთოდ არ აქცევს ყურადღებას, ვინ რას იფიქრებს, რას დაინახავს, ეწყინება, არ ეწყინება, გული ეტკინება, ცუდად მიიღეს, მარტივად გადაიტანს, თუ თვითკვლობამდე მივა თუ რას ეძებს, ხო? ანუ აი ძალიან ისე, ანუ იმდენად ნორმალიზებულია ძალიან ბევრ საზოგადოებაში სიზურვის ენა, რომ ვიღებთ იმ რეალობას, რომ აი ჩვეულებრივი რიგითი ადამიანები, რომლებსაც შეიძლება სხვა ადამიანის მიმართ საერთოდ არანაირად არ ჰქონდეს განსხვავებული ან ნეგატიური დამოკიდებულება, უბრალოდ არის და ნუ ძალიან ხშირად ხდება სიზურვილის ენას Facebook-ზე, სხვადასხვა პლატფორმაზე და ასე შემდეგ, ხო, ტელევიზიაში ან რეალურ სამყაროში. როდესაც ამაზე ვსაუბრობთ, მე მაგალითად პირადად სიზურვილის ენის წინააღმდეგ ვიბრძვი, აი რო არ მოგატყუოთ, 7-8 წელია დაახლოებით უკვე. და ძალიან ბევრჯერ მქონია დისკუსია იმ ადამიანებთან, რომლებიც არიან თვითონ სიზურვილის ენის გამავრცელებლები, ასე რომ ვთქვათ. Ну, რა თქმა უნდა, არ მოგიყვებით იმ მაგალითს, თუ აი როგორ იმართლებენ თავს და როგორ მიმტკიცებენ, რომ ამაში პრობლემა არ არის და როგორ ამბობენ, რომ დიდი არაფერი არ ხდება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩემთვის არის ძალიან ლოგიკას მოკლებული, მაგრამ კონცენტრირდები იმ ერთ ფენომენზე, რომელიც არის ძალიან საინტერესო, თან ხშირ შემთხვევაში ისეთი არგუმენტია ხოლმე, რომ ბევრ ადამიანს შეწინააღმდეგება უჭირს. სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ გამოხატვის თავისუფლება არის სიძულვილის ენის გამოყენების გარანტი. ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ ეს უფლება, რომელიც ყველა ადამიანს გვაქვს, რომელსაც ჰქვია გამოხატვის თავისუფლება, შეგვიძლია გამოვიყენოთ იმისთვის, რომ სხვა ადამიანის მიმართ სიძულვილი გამოვხატოთ. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ ის, რომ გამოხატვის თავისუფლება, როგორც უფლება, არის როგორც ჩემთვის, ასევე თქვენთვის, ასევე ყველა ადამიანისთვის. თუ საუბრობთ თანასწორობაზე, თუ საუბრობთ იმაზე, რომ ადამიანის უფლებები არის უნივერსალური, თუ თან ხვდებით ასევე იმაზე, რომ ადამიანებს ერთმანეთს მიმართ სწორი დამოკიდებულება უნდა ჰქონდეთ და ასევე მას პატივისცემაზე დაფუძნებული ურთიერთობები, მაშინ აუცილებელია გავიაზროთ ისიც, რომ გამოხატვის თავისუფლებაც არის ზუსტად ისეთივე უფლება, როგორც მაგალითად სიცოცხლის უფლება. შესაბამისად, არც ერთი უფლება, რომელსაც სახელმწიფო გვანიჭებს, არასდროს არ არის ისეთი, რომელიც შეგვიძლია უგულებელყოთ ან ნაწილობრივ დავიცვათ. უგულისხმობ იმას, რომ აი გამოხატვის თავისუფლების უფლებას დავიცვავ ბოლომდე და განათლების მიღების უფლებას ცოტათი, ასეთი ცნება არ არსებობს ზოგადად ბუნებაში, ხო? შესაბამისად, როდესაც საუბრობთ გამოხატვაზე და მე როდესაც მაქვს გამოხატვის თავისუფლება, თქვენ როდესაც გაქვთ, ეს ორი აუცილებლად უნდა მოვიდეს ერთმანეთთან თანხვედრაში. შესაბამისად, ჩემმა გამოხატვის თავისუფლებამ
არ უნდა დააზიანოს სხვა ადამიანის სხვა უფლებები, რომლებიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. და სწორედ ძალიან ხშირად საუბრობთ ხოლმე იმაზე, რომ ეს ხაზის გავლება გამოხატვის თავისუფლებასა და სიძულვილის ენას შორის არის ძალიან ძალიან რთული და ძალიან რაღაც ისეთი კომპლექსური პრობლემა. და შესაბამისად აქ ერთადერთი ფორმულა, რაც გვაქვს ხოლმე, არის ის, რომ ყველა ადამიანმა თვითონ უნდა იფიქროს და როდესაც რაღაცას ამბობს, ვიდრე იტყვის, უნდა დაფიქრდეს და თავისი თავი წარმოიდგინოს იმ ადამიანის ან ადამიანთა ჯგუფის ადგილზე, ვის მიმართაც იყენებს კონკრეტულ წინადადებას. იმიტომ რომ ყოველთვის კარგად მუშაობს ის ცნება, ის ძალიან ძველი წინადადება, რომელსაც შეიძლება ვიყენებთ ხოლმე, ანუ სხვას არ გაუკეთო ის, რაც გინდა რომ შენ არ გაიკეთონ, ხო? ანუ კარგად თუ გავიაზრებთ ჩვენ, აი ჩვენ რას ვიფიქრებდით ამ რეალობაში რომ დამდგარიყავით, მე როკვე ძალიან მარტივი ხდება სიძულვილის ენისა და გამოხატვის თავისუფლების გამიჯნა. როგორც ხვდები, კითხვა გვაქვს ჩატში, ახლა წავიკითხავ ამ კითხვას და მე როკვე შეგვიძლია გავაგრძელოთ. სიძულვილის ენა თუ ეს კონკრეტული ადამიანის მიმართ ხდება ყოველდღიურად, შეხედულების გამო, ცნობადობის გამო ან არ აქვს მნიშვნელობა რა მიზეზით, სიძულვილის ენა ავტომატურად ხდება ბულინგი, ხომ? ანუ კავშირი სიძულვილის ენასა და ბულინგს შორის. ეს არის ერთი კითხვა. მეორე კითხვა გვაქვს, როდესაც ზარალდება სხვა ადამიანი, იქ არ შეიძლება იყოს, ეს უფრო ისე კომენტარია, იქ არ შეიძლება იყოს ეს თავისუფლების გამოხატვის ნაწილი. ძალიან დიდი მადლობა, პირველში კითხვისთვის მადლობა და მეორეში კომენტარებისთვის მადლობა, იმიტომ რომ პრინციპში ეს კომენტარი განსაკუთრებით არის ის, რაზეც თანხდებით და ეს არის ის მნიშვნელოვანი დეტალი და ღირებულება, რაზეც ადამიანებმა უნდა დააფუძნონ თავიანთი ცხოვრება. რაც შეეხება ბულინგს და რაც შეეხება სიძულვილის ენასა და ბულინგს შორის კავშირს, მნიშვნელოვანია გავიაზროთ ის, რომ ბულინგი, სიძულვილის ენა და ნებისმიერი სხვა ფორმა, შეგვიძლია ვთქვათ დისკრიმინაცია მაგალითად, რასიზმი, ეს ყველა პრობლემა არის ძალიან დაკავშირებული ერთმანეთთან. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯაჭვურად არის გადაგმული ერთმანეთზე. ბულინგი, როგორც თარგმნით ხოლმე და როგორც განმარტავთ, არის ჩაგვრა. ეს ჩაგვრა შეიძლება გამოიხატებოდეს სხვადასხვანაირ ფორმით, ხო? შეიძლება იყოს ეს ვერბალური, შეიძლება იყოს ფიზიკური, შეიძლება იყოს მრავალნაირი. და სწორედ ამიტომ, თუ ჩვენ გვინდა რომ სიძულვილის ენა და ბულინგი ერთმანეთთან დავაკავშიროთ, მაშინ უნდა ვიფიქროთ იმ კუთხით, რომ ეს უნდა იყოს ჩაგვრა, რომელიც არის ასევე ვერბალური, ასევე შეიცავს სიძულვილს და ნუ საბოლოო ჯამში საკმაოდ კომპლექსურ რაღაცას მივიღებთ. მაგრამ გეთანხმებით, რაც აღნიშნეთ, რომ ანუ ძალიან კავშირშია ერთმანეთთან და შეიძლება ავტომატურად ან არაავტომატურად გახდეს უკვე ბულინგი. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც სიძულვილის ენა გადადის ხოლმე სიძულვილის საფუძველზე ჩადენილ დანაშაულში მაგალითად, ან სიძულვილი როდესაც არის გამოხატული სხვადასხვა ფორმით. კიდევ ერთი კომენტარი გვაქვს, სიძულვილის ენა ყველა ვარიანტში ჩაგვრა არ გამოდის? კი ბატონო, სიძულვილის ენა ჩემი აზრით ჩაგვრა არის. და მაგრამ ვფიქრობ, რომ რაღაც აი გამიჯნის ვარიანტზე რომ დავფიქრდეთ ხოლმე, შეიძლება რაღაცები ვიპოვოთ, სადაც ვთქვათ, რომ ეს აუცილებლად არ არის ჩაგვრა. იმიტომ რომ შეიძლება უბრალოდ იყოს გამოხატული სიძულვილი სხვა ადამიანის მიმართ. რაც დაუშვათ ამ სხვა ადამიანის კონკრეტულ, ანუ დაჩაგვრას და რაღაც კონკრეტულ დაუშვათ შეურაცხყოფის მიყენების ნაცვლს არ მოიცავს, მაგრამ ესეთი შემთხვევა ძალიან ნიშვიათია ხოლმე. შესაბამისად, მე ჩემ აზრს თუ მკითხავთ, პირად აზრს გეტყვით, რომ სიძულვილის ენა თითქმის ყველა შემთხვევაში არის სხვა ადამიანის მიმართ ჩაგვრა. და ასევე ძალიან ხშირ შემთხვევაში კონკრეტული ჩაგვრა შეიძლება იყოს გამოწვეული სიძულვილისგან, ან ჩაგვრის პროცესში შეიძლება სიძულვილის ენა ძალიან აქტიურად იყოს გამოყენებული ადამიანების მიმართ, ან შეიძლება ჩაგვრა იყოს გამომდინარე სიძულვილიდან. ანუ ყველაზე სწორი ჩემი აზრით იქნება, რომ ვთქვათ, რომ ეს ყველაფერი არის ერთმანეთთან ძალიან კავშირში, ძალიან გადაჯაჭვულია და ერთმანეთს იმდენად ფარავს და იმდენად მოიცავს, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში შეიძლება ეს ხაზის გავლება და ზღვარის ნახვა გაგვიჭირდეს კონკრეტულ შემთხვევებს თუ შევადარებთ. თუ კიდევ გექნებათ კითხვა, მე დროდადრო ვამოწებ ხოლმე ჩატს, შეგიძლიათ დაწეროთ. ახლა კი გადავალ ისევ პრეზენტაციის ფაილზე.
მოკლედ რომ შევაჯამოთ, ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ ის, რომ როდესაც საუბრობთ სიძულვილის ენაზე, არ აქვს სიძულვილის ენას გამართლება. სიძულვილის ენას გამართლება არ აქვს, იმიტომ რომ ეს არ არის გამოხატვის თავისუფლება, ეს არის სხვა ადამიანის შეურაცხყოფა და ეს არის სხვა ადამიანის, ზირთად შემთხვევაში ეს არის სხვა ადამიანის რაღაც კონკრეტულ განმასხვავებელ ნიშნებზე აპელირება და ამის გამოყენება რაღაც ნეგატიურ კონტექსტში. კიდევ ერთი კითხვა საქართველოს კანონმდებლობით თუ ისჯება სიძულვილის ენა. ეს არის ის კითხვა, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს აწუხებს და აინტერესებს, მათ შორის ხშირად მეც მაინტერესებს ხოლმე. მე ჩემი მხრიდან გეტყვით იმას, რომ მე პირადად არ ვარ იურისტი, შეიძლება აი იურიდიულ კონტექსტში კარგად ვერ აღიხსნათ ეს ყველაფერი. და დაუშვათ ჩემი ნათქვამი ისე კარგად გასაგები, ანუ იურიდიულ კონტექსტში არ იყოს, როგორც ახსნიდა პირობითად პროფესიონალი იურისტი, ხო? მაგრამ გეტყვით იმას, რომ ნუ აჯარიმებენ ხოლმე ძირითადად, მაგრამ როგორც ასეთი, მე როგორც რა ინფორმაციაც მაქვს ყოველ შემთხვევაში, სიძულვილის ენა, ასე თავს დასჯერდიოდა უფრო ციხეში ჩაქსვან ან რაღაცები გაგუკეთებინონ, არ ხდება ხოლმე. მაგრამ ბევრჯერ გამიგია ჯარიმის ამბავი, ბევრჯერ გამიგია ეს სამუშაოებს ასრულებინებენ ხოლმე, რაც რამდენიმე საათი რომ ამუშავებენ ან ბახში ან სადღაც და ასე შემდეგ. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ ისიც, რომ სიძულვილის საფუძველზე ჩადენილი დანაშაული დასჯადია. ეს შეიძლება იყოს ისეთი სიმძიმის დანაშაული, როგორიც არის მაგალითად მკვლელობა, ძალადობა და ასე შემდეგ, ან შეიძლება იყოს ძალიან მარტივი რაღაც მსუბუქი დანაშაული, ხო? პირობითად აი ბევრჯერ მომხდარა საქართველოში, მათ შორის აი კონკრეტული მაღაზიის დარბევა, იმიტომ რომ ამ მაღაზიის მეპატრონი არის დაუშვათ არა მართლმადიდებელი, ან არის არა ქართველი, ან არის დაუშვათ ინდოელი და ასე შემდეგ. მაგრამ ხშირად იმის დადასტურებაც ძალიან რთულია ხოლმე, რომ ანუ სასამართლომ დაადგინოს თუ უბრალოდ დაადასტუროს, რომ კონკრეტული დანაშაული არის ჩადენილი სიძულვილის საფუძველზე. ნუ თანხმდებით იმაზეც, რა თქმა უნდა, რომ პირობითად აი ძალიან მარტივად ყველაზე ცუდი მაგალითი რა იყოს, მკვლელობა, ადამიანის მკვლელობა ცხადია, მაგრამ როდესაც სიძულვილის საფუძველზეა ჩადენილი მკვლელობა, იქ ეს სახდელი უფრო გრძელია, ანუ უფრო მეტი წლით უნდა ჩაჯდეს ციხეში წესით ადამიანი, მაგრამ ჯერჯერობით ნუ რთულია, ანუ ჯერჯერობით მე როგორც მახსოვს, ნუ ყოველ შემთხვევაში ბოლო მონაცემებით ასეთი პრეცედენტი არ არის. ანუ ნუ ერთი შემთხვევა იყო, რომელზეც მიდის ჯერ კიდევ დავა, ნუ მაგრამ ამ სიღრმეებში არ ჩავიდეთ ახლა. მაგრამ რაღაცნაირად კანონი არსებობს და მთავარია ეს კანონი რაღაც მომენტში დაიწყოს, ამოქმედდეს და მე უკვე სულსვარიელობა გვექნება საერთოდ. აი კარგი კომენტარია მოწერილი ჯგუფში, შეუწყნარებლობის მოტივი სასჯელის დამამძიმებელი გარემოა. ზუსტად ეს არის ყველაზე კარგი ახსნა სავარაუდოდ იმის, რასაც მე ვამბობდი. სავარაუდოდ ეს ადამიანი, ვინც მოიწერა, არის კარგად გაცნობიერებული იურიდიულ საკითხებში, მე არ ვიცი. და კიდევ ერთი კომენტარია, ეს კომენტარი წავიკითხოთ და მე უკვე გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. აუცილებელია ადამიანებმა იცოდნენ რა არის სიძულვილის ენა, რადგან ბევრჯერ შევხოდრილვარ, რომ ჯანსაღი და არა შეურაცხყოფელი კრიტიკა ადამიანებს ჩაუთვლიათ სიძულვილის ენად. ასევე პირიქით, როდესაც ადამიანები ისე იყენებენ სიძულვილის ენას, რომ არც კი თვლიან და აღიარებენ ამას, ზუსტად გეთანხმებით. ძალიან ხშირ შემთხვევაში ისიც უნდა ვთქვათ, რომ სიძულვილის ენა ასევე არის შედარებითი. მე მაგალითად შეიძლება ჩემი მეგობრისგან პირობითად, ჩემი მეგობრის მხრიდან ჩემი მართ ნათქვამი სიძულვილის ენა არ აღუქვა პრობლემად, არ მეწყინოს, არ დავისტრესო, არანაირი პრობლემა არ გქონდეს, მაგრამ შეიძლება სხვა ადამიანმა ეს უცხოანერად მიიღოს მისი მეგობრისგან. შესაბამისად ძალიან ძალიან ინდივიდუალურია ეს ყველაფერი. აი ერთმა მოგწერა, ამაზე მახსენდება ვიტალი საფაროვი, ძალიან ბევრი მტკიცებულების მიუხედავად სასამართლომ ეს არ გაითვალისწინა. წეღან რომ ვამბობდი ერთი кейსია, ეს პირველი პრეცედენტული, ზუსტად ეგ кейსი ვიგულისხმე, რომელიც ახლა ჯერ კიდევ ნუ არ არის კვალიფიცირებული როგორც სიძურვილის საფუძველზე ჩადენილი დანაშაული. მაგრამ ამ სიღრმეებში არ ჩავიდეთ, არ მინდა რაღაც შეცდომაში შეგიყვანოთ, იმიტომ რომ მე იურისტი არ ვარ. შემდეგი, რაზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, არის ის, რომ დღევანდელ რეალობაში სიძულვილის ენას უფრო მარტივად ხვდებით.
ძალიან ბევრჯერ მიფიქრია იმაზე, რომ აი როდის დაიწყო სიძულვილის ენა. რაც არ უნდა ეძებოს თქვენ პირობითად ისტორიული ნარკვევები, რა ხდებოდა ადრე, როგორი სიტუაცია იყო, ანუ ძალიან რთულია იმ პერიოდზე მისვლა, საიდანაც დაიწყო საზოგადოებრივი სიძულვილის გამოხატვა სხვადასხვა ადამიანების მიმართ. მაგრამ ნუ რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძველ წერილებში, რო წერდნენ ხო, ძველ ნაწარმოებებში ბევრგან არის ხაზგასმული ზოგადად სიძულვილის ენის პრობლემა. მაგრამ ნუ მნიშვნელოვანი არ არის პრინციპში როდის დაიწყო. მნიშვნელოვანი არის თქვა ის, რომ ეს პრობლემა არსებობს და ეს პრობლემა არის რეალურად პრობლემატური, ხო? მნიშვნელოვანი არის ის, ასევე, რომ სიძულვილის ენა შეიძლება ყოველთვის არსებობდა, მაგრამ გამოხატვის შესაძლებლობა, როგორც დღეს ჩვენ გვაქვს, ხო? ასეთი შესაძლებლობა თითქმის არასდროს არ იყო აქამდე, ხო? იმიტომ რომ ყოველთვის ვადარებ ხოლმე, აი ახლა 2020 წელია, რა ვიცი, 100 წლის წინ, 200 წლის წინ, როდესაც ინტერნეტი არ იყო. დაშვებოდნენ ადამიანები, ხო? ნუ მაქსიმუმ სხვა ადამიანი, რომლის მიმართაც უნდა პირობითად სიძულვილის ენა გამოეხატათ, ან უნდა მისულიყვნენ ამ ადამიანთან და პირადად ეთქვათ, ხო? გამოეხატათ მათი სიძულვილი. ან თუ უფრო დაუშვათ ისე სხვა მეთოდით უნდათ მაქსიმუმ წერილი გაეგზავნათ, ხო, მაგალითად. და ამ წერილში შეიძლება დაეწერა დეტალურად როგორც ძულთ მას ის ადამიანი. შესაბამისად, ასეთი შემთხვევები, რა თქმა უნდა, იქნებოდა შედარებით ნაკლები იმ დროს. მაგრამ დღეს, როდესაც ჩვენ გვაქვს ინტერნეტი და როდესაც ადამიანებს შორის კონტაქტი არის ძალიან მარტივი, შესაბამისად სიძულვილის ენის გამოხატვაც არის ძალიან მარტივი. ну ყოველთვის ვამბობთ ხოლმე, რომ კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია, კომუნიკაცია არის ადამიანის უფლება. ინტერნეტი არის ძალიან კარგი რამ, ასევე ინტერნეტიც არის ადამიანის უფლება. მაგრამ ისიც გასათვალისწინებელია, რომ ინტერნეტს აქვს ეს დამატებითი უარყოფითი მხარეები, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში ძალიან დამაზარალებელია ხოლმე სხვადასხვა ადამიანისთვის. თან რაც არ ყველაზე საინტერესო არის ის, რომ ინტერნეტი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენი სახელის დაფარვით საერთოდ კაცეშილმა ვერ გაიგოს ვინ ვარ მე და ისე გამოვხატოს სიძულვილის სხვადასხვა ადამიანის მიმართ. გარდა იმისა, რომ შემიძლია ანონიმურობა მაქსიმალურად დავიცვა, ასევე მაქვს შესაძლებლობა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ერთ ჯგუფში Facebook-ზე დაუშვათ გავაწევრიანო და ამ ჯგუფში გამოვხატო მათ მიმართ სიძულვილი. შესაბამისად, იმის თქმა მინდა, რომ ყველა მხრივ გამარტივდა სიძულვილის ენის გამოხატვა 21 საუკუნეში. და ახლა გაჩვენებთ ერთ პატარა სურათს, რომელიც უბრალოდ აი ამ სტატისტიკას გვიჩვენებს. ეს არის სურათი, რომელიც არ ვიცი, აი მე მაგალითად ვისთან ან ტრენინგი რომ ჩამიტარები ან პრეზენტაცია ნებისმიერი ამ სიძულვილის ენაზე, ყოველთვის მაქვს ეს სურათი. იმიტომ რომ ეს ზუსტად ასახავს იმ რეალობას, თუ რაც გვაქვს ჩვენ დღეს და ეს გვეუბნება თუ რა ხდება ინტერნეტ სამყაროში ერთი წუთის განმავლობაში. ყველაზე რა თქმა უნდა ახლა არ გავჩერდებით, მაგრამ აი მაგალითად Facebook-ზე ყოველ წუთში არის 253000 ფოტო ათვირთული. ერთ წუთში ვსაუბრობ, ანუ ერთი წუთი მხოლოდ. აი ნუ WhatsApp-ს ძალიან ბევრი ადამიანი იყენებს, დარწმუნებული ვარ. როგორც ხედავთ WhatsApp-ზე ერთი წუთის განმავლობაში 29 მილიონი მესიჯია გაგზავნილი. 29 მილიონი ერთი წუთის განმავლობაში. და ახლა წარმოიდგინეთ თქვენ ამ 29 მილიონიდან რამდენი შეიძლება იყოს სიძულვილის ენის შემცველი, ხო? Twitter-ზე ერთ წუთში არის 350000 ტვიტი დაწერილი. თან ეს არის 2019 წლის სტატისტიკა. სავარაუდოდ წელს ახლა უფრო გაზრდილია. და გეტყვით იმიტომ, რომ ეს კორონავირუსის ამბები, როდესაც მოხდა, ძალიან ბევრი ადამიანი სახლშია, ძალიან ბევრი ადამიანი დროის უდიდეს ნაწილს ატარებს კომპიუტერთან. შესაბამისად, ნუ ახალი სტატისტიკა ჯერ არ არის დადებული, მაგრამ ჩემი აზრით ნებისმიერ ნიშნულ რასაც ხედავთ აქ და ნებისმიერ სტატისტიკური მონაცემი, ხო? ყველა იქნება აბსოლუტურად გაზრდილი. 156 მილიონზე მეტი მეილი იგზავნება ყოველ წუთში. და როდესაც ამ ხელა რაოდენობებზე საუბრობთ, თქვენ წარმოიდგინეთ აქედან რამდენი შეიძლება იყოს სიძულვილის ენის შემცველი და რამდენი შეიძლება იყოს ისეთი, რომელმაც ძალიან ცუდი შედეგი შეიძლება გამოიღოს კონკრეტული ადამიანის მიმართ. მიუხედავად, ანუ განსაკუთრებით იმ რეალობაში, როდესაც ძალიან ბევრი სამწუხარო გამოცდილება გვაქვს ბევრი ადამიანისგან. რა ინტერნეტში რომ ნახოთ ძალიან ბევრი სტატიას იპოვით მაგ პრობლემასთან დაკავშირებით. განსაკუთრებით სკოლაში სიძულვილის ენის გამო
ნუ ბევრი შემთხვევა ყოფილა, რომ სუიციდით დაუმთავრებიათ ბავშვებს ეს ყველაფერი. უჩხუბიათ ძალიან, ანუ ცუდი რაღაცები შეიძლება მოყვეს სიძულვილის ენა. ეს ეგ არის მთავარი, რომ გავიაზროთ. ანუ სიძულვილის ენა არ არის მხოლოდ ის წინადადება, რომელსაც ერთი ადამიანი ეუბნება მეორეს. ამ სიძულვილის ენის წინადადების უკან კიდევ ძალიან ბევრი რამ დგას და გარდა ამისა შეიძლება ძალიან ცუდ შედეგებამდე მივიდეთ ყველა. კარგით, გავაგრძელოთ. უბრალოდ ახლა ეს დაახლოებით 40-50 წუთი რაც საუბრობთ ჩვენ, ხო? ნუ სულ ვამბობთ იმას, რომ სიძულვილის ენა არის ძალიან ცუდი. და ნუ ეს მართლაც ასეა, სიძულვილის ენა არის ძალიან ცუდი. იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ცუდ შედეგებამდე მიგვიყვანოს. მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ ის, რომ სიძულვილის ენაცაა და სიძულვილის ენაც. ანუ ყველა სიძულვილის ენა არ არის ისეთი ცუდი, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია. მაგრამ ეს არ მიიღოთ დადებით კონტექსტში, არა. არ მიიღოთ ისე, რომ ზოგი სიძულვილის ენა შეიძლება კარგი იყოს, ანუ აპატიოთ ადამიანს და ზოგი არა. არა, არამედ გულისხმობ იმას, რომ სიძულვილის ენის გააზრების დროს ძალიან ბევრ საკითხს აქვს მნიშვნელობა, ძალიან ბევრი რამ უნდა გავიაზროთ, რომ მივხვდეთ, თუ რაოდენ ცუდია. შესაბამისად, ახლა მინდა ერთად ყველამ ცადოთ გააზრება და ამ გააზრებისთვის ისევ გამოვიყენებთ იგივე პლატფორმას, Slido-ს. და შემდეგი კითხვა არის შემდეგი. თქვენი აზრით, სიძულვილის ენის შემცველი შემდეგი წინადადებებიდან რომელია უფრო ცუდი? აქ გვაქვს მოტანილი სამი მაგალითი, რომელიც არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მაგალითები მსოფლიოში. ხშირად ვფიქრობ ხოლმე ამ მაგალითების ჩვენება რამდენად კარგია ადამიანებისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ეს არის ის რეალობა, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. ყოველთვის ვიხდებოდით, თუ ვინმესთვის ამ წინადადების წაკითხვა არის რთული ან დამთრგუნველი ან რაღაც შეურაცხყოფელი. ბოდიშს ვიხდი ამისთვის კიდევ ერთხელ, უბრალოდ გვინდა რომ ეს საგანმანათლებლო მიზნებისთვის გამოვიყენოთ. შესაბამისად, გთხოვთ დაფიქრდეთ ამ სამი მაგალითიდან, ანუ სიძულვილის ენის ერთ-ერთი ყველაზე მეტად გავრცელებული მაგალითებიდან, რომელი არის უფრო მეტად ცუდი. რომ ვთქვათ, სამიდან რომელია ყველაზე ცუდი. და გთხოვთ მიუთითოთ. აი 7 ადამიანი ფიქრობს, რომ პირველია ყველაზე ცუდი, 9, 10. ვა. იცვლება სტატისტიკა. დაახლოებით 15 წამიც დავიცადოთ. კი ბატონო, 82% ფიქრობს, რომ პირველი შემთხვევა არის, 78% ფიქრობს, რომ პირველი შემთხვევა არის უფრო მეტად ცუდი ვიდრე დანარჩენი ორი, 22% ფიქრობს მეორეზე, ხოლო არავინ არ ფიქრობს მესამეზე. აუცილებელია ვთქვათ, რომ ეს სამივე შემთხვევა არის ძალიან ცუდი. სამივე წინადადება არის სიძულვილის შემცველი. და არც ერთი არ არის ასე ვთქვათ საპატიებელი. მაგრამ ერთი შეხედვით, როდესაც მხოლოდ
გესმით ჩემი ხმა? თუ ისმის ჩემი ხმა, გთხოვთ ჩატში დაწეროთ იმენ, იმიტომ რომ რაღაც პრობლემა იყო მგონი ინტერნეტის. აჰა, ისმის. კარგი, დიდი მადლობა ყველას, ვინც გამაგებინეთ რომ ისმის. დიდი ბოდიში რაღაც ხარვეზი იყო როგორც ჩანს ინტერნეტის და გავითიშე. საუბრობთ იმაზე, რომ ეს არის იგივე ცნადებები, უბრალოდ დაკონკრეტებულია ვინ ესაუბრება ვის. პირველ შემთხვევაში მასწავლებელი ეუბნება მოსწავლეს, მეორე შემთხვევაში თანაკლასელი თანაკლასელს, მესამე შემთხვევაში პოლიტიკოსი მოსახლეობას. გთხოვთ, გაიაზროთ ახალი მოცემულობის მიხედვით, რომელი სიძულვილის ენის მაგალითი არის უფრო ცუდი. და მე გაჩვენებ ძველსაც რომ შევადაროთ. აი და დაიწყო უკვე ნელა პასუხების გაცემა. 6 ადამიანია. 8. რამდენიმე მესიჯი შემოვიდა, რომ ძველი ჩანსო და ცნადები ერთი და იგივეა, უბრალოდ დააკვირდი თითოეული ცნადების შემდეგ წერია ვინ უთხრა ვის. თუ ეგ არის, ესე იგი ახალია. კარგი, შეგვიძლია გასაოცრად თქვენ შეგიძლიათ გააგრძელოთ პასუხის გაცემა. მე უბრალოდ თან ამავდროულად ვეცდები შევადარო პირველი შედეგი და მეორე შედეგი, ხომ? პირველ შედეგზე, პირველ სლაიდზე უბრალოდ 78% ფიქრობდა, რომ აი ეს მაიმუნების შვილის შემთხვევა იყო ყველაზე მეტად ყველაზე ცუდი. ხოლო როდესაც დაკონკრეტდა, უკვე 94% ფიქრობს ასე. ანუ გაიზარდა რაოდენობა. რაც ძალიან მნიშვნელოვანია აქ რომ აღინიშნოს, არის ის, რომ როდესაც ვიგებთ თუ ვინ ეუბნება ვის, რა კონტექსტია, რამდენმა ადამიანმა გაიგო მაგალითად, ან ადრესატი ვინ იყო ის მსხვერპლი, ხო, სიძულვილის ენის. ამას შეიძლება ძალიან ხშირ შემთხვევაში შეგვიცვალოს წარმოდგენა და შეგვიცვალოს გააზრების ზოგადი გააზრება სიძულვილის ენის. მნიშვნელოვანია სიძულვილის ენის რისკის გააზრების დროს დავუკვირდეთ კონტექსტს, მონაწილე პირებს, მასშტაბსა და ადრესატს. და რატომ ვეთახლა ამას? ხშირად მაგალითად ერთი კონკრეტული ადამიანი რომ გამოდის და ამბობს ყვირის მაგალითად რომ აი შენ აქ არ გჭირდები დარჩი შენს ქვეყანაში, ხო? იმ ადამიანს შეიძლება უსმენდეს ერთი ადამიანი, 10 ადამიანი, 100 ადამიანი, არ ვიცი, 1000 ადამიანი, ხო? მაგრამ თუ ამ წინადადებას იტყვის პოლიტიკოსი, რომელიც მიმართავს მოსახლეობას, ხო? და რომელსაც დიდი ალბათობით უფრო მეტი ადამიანი უსმენს, შეიძლება ეს უფრო მეტად ცუდი შედეგის მომტანი იყოს. იმიტომ რომ პოტენციურად პოლიტიკოსს უფრო მეტი ადამიანი უსმენს, ვიდრე რიგით ადამიანს. შესაბამისად, როდესაც დაუშვით აი გადააწყდებით სიძულვილის ენის შემთხვევას, ხო? იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანია ეს ბოლო პერიოდი, რომელიც არეპორტებენ Facebook-ზე მაგალითად, ძალიან კარგია. როდესაც გადააწყდებით, სანამ დაუშვით დარეპორტებას გადაწყვეტ, დაფიქრდით ზოგადად რა მასშტაბებზე გვაქვს საუბარი. იმიტომ რომ განსაკუთრებით ანუ რეპორტის დარეპორტება ასე რომ ვთქვა დიდ პროცესთან არ არის დაკავშირებული, მაგრამ განსაკუთრებით იმ სიტუაციებში, როდესაც ადამიანებს სურთ ხოლმე რომ კონკრეტული რაღაც აქტივობა დაგეგმონ, მაგალითად კონკრეტული სიძულვილის ენის შემთხვევის წინააღმდეგ, მაშინ განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანია გავიაზროთ ზოგადად რა მასშტაბი გვაქვს, ვინ არიან ადამიანები ჩართული, რა რეალობაა და ასე შემდეგ. და სწორედ ამ ყველაფრის გააზრების შემდეგ უფრო მარტივია ხოლმე კონკრეტული აქტივობის დაგეგმვა, რომ პირობითად ინტერვენცია გავაკეთოთ ან შევეცნაოდებოთ ან ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ კითხვაში. გადავიდეთ შემდეგზე. ეს არის
bookmarksი. Უკვე რადგან საუბრობთ ჩვენ იმ კონკრეტულ აქტივობებზე და იმ კონკრეტულ საკითხებზე, დაუშვათ რაც შეიძლება, რა შეიძლება რომ გავაკეთოთ ზოგადად ძულს ეს ნაბდ ბრძოლისთვის. Ну, პირველი რაც ყველას გვახსენდება ხოლმე არის დარეპორტება. Да ძალიან ბევრი ადამიანი საბედნიეროდ და პრინციპი ძალიან კარგია ეს Facebook-ზე, როდესაც ნახავს ხოლმე დაუშვათ ძულუსენის შემცულ რაღაც პოსტს, ну, არეპორტებენ. Ну, Facebook-ი ნახულობს მერე გაიაზრებენ, ნახავენ როგორი სიტუაცია, ანუ ზოგადად რა რეალობაა იმ პოსტში და ანუ ან შლიან ხოლმე, ან ტოვებენ. ჩვენ ყოველთვის ვამბობთ ხოლმე, რომ რა თქმა უნდა ძალიან ცუდია online სივრციდან სიძულვილის ენის შემთხვევების წაშლა და ძალიან ცუდია ამ ყველა არსებული მაგალითების გაქრობა online სივრციდან, იმიტომ რომ ამით პრობლემა არ გვარდება. ძალიან ხშირად გქონდა ხოლმე ჩვენ შემთხვევა, რომ Facebook-თან მაგალითად აქტიურად თანამშრომლობდით, როდესაც ქონდა კამპანია სიძულვილის ენის წინააღმდეგ, რომელიც ევროპის დონეზე იყო, არა მარტო ევროპის დონეზე, უბრალოდ 55 ქვეყანაში ხორციელდებოდა საბოლოო ჯამში. და ძალიან ხშირად, ან ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა Facebook-თან. ჩვენ როდესაც ვეუბნეოდით ხოლმე, რომ კონკრეტული დავშოთ პოსტი ან Facebook page-ი არის სიძულვილის გამავრცელებელი, ისინი ყოველთვის შლიდნენ ხოლმე. მაგრამ მე პრაქტიკამ გვიჩვენა, რომ კი შლიდით, ვაშლებინებდით ჩვენ ამ გვერდებს დავუშვათ, ხო? მაგრამ მე მეორეს აკეთებდნენ ეს ადამიანები. მეორესაც წავაშლებინებდით, მესამეს აკეთებდნენ. და მე უკვე მივხვდით, რომ რა თქმა უნდა ეს დარეპორტება ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა ისიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ online სივრცეში სიძულვილის ენის შემცველი ტექსტები ძალიან შემცირდეს, რაღაც ნარატივები დაქრეს, მაგრამ მივხვდით, რომ უფრო მეტად მნიშვნელოვანია განათლების მეთოდი, ანუ განათლება გამოვიყენოთ სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლისთვის. რომ ადამიანმა იმ თავითვე თავიდანვე მიხვდეს, რომ სიძულვილის ენა არის ცუდი, და ამის გამოყენება, ანუ არ არის მიზანშეწონილი, და როდესაც უკვე ძალიან ბევრი ადამიანი გაიაზრებს ამ ყოველივეს, ნუ ეს სიძულვილის ენის შემთხვევა რა თქმა უნდა შემცირდება. გარდა ამისა, დავიწყეთ კონკრეტულად დისკუსიები იმ ადამიანებთან, ვინც იყენებდა სიძულვილის ენას. ამას ჩვენ უძახით საწინააღმდეგო და ალტერნატიულ ნარატივებს. შემდეგი სესია ზუსტად რაზეც იქნება, რომელიც თუ სწორად მახსოვს 2 ივლისს გაიმართება, არის ამ ნარატივების შექმნასთან დაკავშირებით და ზოგადად ნარატივების მნიშვნელობაზე. და მიზეზი რატომაც უსვამ ამ ყველაფერს ხაზს არის ის, რომ კონკრეტული ნარატივის შექმნა და იმ ადამიანთან დიალოგის დროს გამოყენება, რომელიც სიძულვილის ენას ტირაჟირებას უკეთებს, არის ძალიან კარგი მაგალითი. იმიტომ რომ იწყება დისკუსია, ადამიანები საუბრობენ, თქვენ შეგიძლიათ არგუმენტი მოიყვანოთ, თუ რატომ არის ის სიძულვილის ენის შემცველი, რატომ არის ცუდი და რატომ არ უნდა წეროთ ადამიანებმა ასეთი რაღაც. და ნუ ეს დისკუსია ონლაინ სივრცეში რჩება. განსაკუთრებით როდესაც აი Facebook-ზე რომ არის ხოლმე, ხო, კომენტარების სექციაში რაღაც დისკუსიები ადამიანებს შორის. ბევრი ადამიანი ფიქრობდა ხოლმე, რომ აი კაი, დავუშვათ ვინს ჯელეთ და ამ ადამიანს, რომელიც სიძულვილის ენას იყენებს, ну, მივაწოდეთ ეს საწინააღმდეგო ნარატივი, დავიწყეთ დისკუსია, ვესაუბრეთ, მაგრამ ეს ადამიანი მაინც არ შეიცვალა. არ უნდა გქონდეს, რა თქმა უნდა, ილუზია, რომ ის ადამიანი, ვინც სიძულვილის ენას იყენებს ასე მარტივად, ესე შეიცვლება, მაგრამ არ უნდა გაუჩნდეს ის, რომ თუ ონლაინ სივრცეში ხდება ეს დისკუსია რჩება სხვა ადამიანებისთვისაც. რომ დაუშვათ ის არგუმენტები სხვა ადამიანებმა წაიკითხონ და ნახონ თუ რომელი უფრო ლოგიკურია, რომელი უფრო სწორია და ამ ყოველივემ შეიძლება მე ძალიან კარგი გავლენა იქონიოს ზოგადად საზოგადოებაში ადამიანების მიმართ სწორი აზრის ჩამოყალიბებასა, სწორი დამოკიდებულების. მაგრამ ერთ-ერთი, როგორც თქვით, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ განათლების მეთოდი სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლისათვის არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გამართლებული ხერხი, რადგან შეგვიძლია ძალიან ბევრ კონტექსტში მოსწავლეებთან, სტუდენტებთან, თანამშრომლებთან, მეზობლებთან, ოჯახის წევრებთან კონკრეტულად განათლების მეთოდების გამოყენებით, ანუ ადამიანების კონკრეტულ საკითხებზე ინფორმირების მეშვეობით ვებრძოლოთ ამ პრობლემას. და ამ პრობლემის საბრძოლო შექმნილი არის ასეთი სახელმძღვანელო, რომელსაც ეწოდება ბუქმარქსი, და ბუქმარქსი არის გზამკვლევი ადამიანის უფლებათა სწავლებით სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლისათვის.
ეს სახელმძღვანელო ინტერნეტში შეგიძლიათ ნახოთ, ანუ ხელმისაწვდომია ყველასთვის, შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ, ამობეჭდოთ. ამ მომენტისთვის სამწუხაროდ მხოლოდ ინგლისური ვერსიაა ხელმისაწვდომი, მაგრამ ქართული ვერსია არსებობს უკვე, თარგმნილია და წესით უკვე ძალიან მალე უნდა იყოს ხალხისთვის ხელმისაწვდომი. და ამ წიგნში თქვენ ნახავთ გარდა, ანუ ნახავთ ზოგად ინფორმაციას, თუ რა არის სიძულვის ენა, რა გაკეთებულა ჩვენი მხრიდან სიძულვის ენის ფარგლებში, იმიტომ რომ ეს წიგნიც არის ევროპის საბჭოს შექმნილი, ეს კამპანია რომ აღნიშნე წეღან სიძულვის ენის წინააღმდეგ ამ კამპანიის ფარგლებში, რომ სხვადასხვა ტრენერებმა, მასწავლებლებმა, ფასილიტატორებმა განათლების მეთოდები გამოიყენონ სიძულვის ენის წინააღმდეგ ბრძოლისათვის. და გარდა მაგისა, რომ არის ძალიან საინტერესო თეორიული მასალა, ასევე არის საკმაოდ ბევრი სავარჯიშო, დაახლოებით 30-30 სავარჯიშომდეა. 30 არაფორმალური განათლების სავარჯიშო, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ სიძულვილის ენის პრობლემის წინააღმდეგ ბრძოლისათვის. ნუ რა თქმა უნდა, დღევანდელ რეალობაში, როდესაც ძალიან ბევრი ადამიანი სახლშია და იმ რეალობაში, როდესაც ბევრი ადამიანი, ნუ ეს ტრენინგები აღარ ტარდება, მაგალითად სკოლაში გაკვეთილები აღარ ტარდება, აღარ იკრიბებიან ადამიანები, ძალიან რთულია რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ეს ყველაფერი ხო დამთავრდება. როდესაც დამთავრდება ამ წიგნის გამოყენება, კიდევ უფრო აქტიურად შეიძლება, იმიტომ რომ აქ ეს სავარჯიშოები, როდესაც საუბრობთ, ყველაფერი არის ძალიან დეტალურად აღწერილი, რა ის მე უნდა გააკეთო, რა უნდა უთხრა მონაწილეებს, როგორ უნდა მოიქცე, დაუშვათ რა მატერიალები უნდა მოამზადო თავიდან და ასე შემდეგ. და ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ეს კონკრეტული თაგანმანათლებლო აქტივობა წარმატებით განვახორციელოთ და იმ კარგ შედეგამდე მივიდეთ, რომელიც შედეგიც გვინდა რომ ჩვენ ჯგუფში დადგეს. ასევე ძალიან მარტივია და შესაძლებელია, რომ ეს სავარჯიშოები გადავიტანოთ ონლაინ სივრცეში. და ამის ძალიან პატარა მაგალითსაც გეტყვით, წეღა როდესაც საუბრობთ ჩვენ და ვადარებთ სიძულვის ენის შემთხვევებს, ესეც არის ერთ-ერთი სავარჯიშო ბუკმარკსიდან. და რადგან ჩვენ წეღან გავაკეთეთ, შედეგები გქონდა, შევადარეთ ერთმანეთს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ სავარჯიშოს გაკეთება ონლაინ სივრცეში შეიძლება ძალიან მარტივად. Ну, ბუკმარკში რაც წერია კონკრეტულად ამ სავარჯიშოზე, უფრო მეტად კომპლექსურია და ბევრ ნაწილს შეიცავს, მაგრამ შესაძლებელია, რომ კონკრეტული ნაწილები ამოვაკლოთ და სხვანაირად გავხადოთ თითოეული სავარჯიშო. უბრალოდ რა სათხოვარიც მექნება, არის ის, რომ თუ გადაწყვეტ ბუკმარკსის გამოყენებას ონლაინ სივრცეში, შეიძლება იყოს მასწავლებელი დაუშვათ ხო და სკოლის მოსწავლეებთან კონდეთ გაკვეთილი. ან შეიძლება ორგანიზაციის წევრი იყოთ და თქვენ ბენეფიციერებთან პატარა ტრენინგს ატარებდეთ ან საინფორმაციო სესიას. გთხოვთ აუცილებლად დააკვირდით თითოეულ სავარჯიშოს მიზანს და კარგად გაიაზრეთ თითოეული სავარჯიშოს საფეხურები. იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ შეიძლება ამ სავარჯიშოს განხორციელება ონლაინ სივრცეში რთული იყოს, ასევე შეიძლება სარისკოც იყოს და რეალურად სხვა რეალობამდე მიგვიყვანოს, სხვა მიზნამდე მიგვიყვანოს, ვიდრე რაც ჰქონდა დაგეგმილი, მიხვდეთ? და ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებს ყოველთვის, როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი საკითხების განხილვა გადაგვაქვს ხოლმე ონლაინ სივრცეში. იმიტომ რომ აქ გასააზრებელი ადამიანების ემოციები, გასააზრებელი კონკრეტული ადამიანი რას ფიქრობს, როგორ იღებს ამ ყველაფერს, არ დაგვაუწყოს რომ შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი ამ პრობლემის მსხვერპლი ყოფილიყო. და ანუ ასე ძალიან მარტივად ამ დიდ პრობლემაზე საუბარი ძალიან რთულია. უბრალოდ ბუკმარკში კარგად არის მოცემული ყველაფერი. ფიქრობ რომ დაგეხმარებათ, რომ მარტივად შეძლოთ, ანუ ამ აქტივობების გადატანა ონლაინ სივრცეში. უბრალოდ ყურადღება მიაქციეთ იმას, რომ არ არის აუცილებელი ეს მთლიანი სავარჯიშო, რაც წერია ბუკმარკში, სავარჯიშოები რაც წერია, მთლიანი განხორციელდეს. შეგიძლიათ მოაჭრათ რაღაც ნაწილები და დაუშვათ პატარა კომპონენტი დატოვოთ, როგორც მე გავაკეთე, როდესაც ვადარებდით სიძულვის ენის შემთხვევებს, ხო? და აი განსაკუთრებით მაგალითში, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, პირობითად ახლა ჩვენ რო გქონოდა დისკუსიის ფორმატიც, შეგვეძლებოდა რომ დავუშვათ თითოეულ მაგალითზე გვემსჯელო, ხო? და თუ ამ მაგალითებს დავუშვათ, ვიტყვით ვინ რას ფიქრობს, რომელი უფრო ცუდი სიძულვის ენაა, მერე მეორე კონტექსტში გადავიდნენ, იქაც ვიტყვით თუ რომელი უფრო ცუდი სიძულვის ენაა და ამაზე ვიმსჯელებთ, საბოლოო ჯამში უკვე მივიღებთ საგანმანათლებლო აქტივობას, რომელიც რა თქმა უნდა დასრულდეს ან დაიწყოს იმით, თუ რა არის სიძულვის ენა, რატომ არის პრობლემა, რატომ უნდა ვებრძოლოთ ამას, რატომ არის სარისკო და ასე შემდეგ. პრინციპში ჩემი მხრიდან სულ ეს იყო, რითიც მინდოდა. ახლა ვხედავ რომ რამდენიმე კომენტარია, მოდი ამ კომენტარებს გადავხედოთ
და ნუ თუ რაიმე კითხვა გაქვთ, გთხოვთ ახლა დაწეროთ და თუ კითხვები აღარ იქნება, მე უკვე დავასრულებთ დღევანდელ შეხვედრას და დაგემშვიდობებით. ერთი კომენტარი ძალიან ხშირად პროგრესულად მოაზროვნე განათლებული და საზოგადოებისთვის ცნობადი სახეები რელიგიურ, კონსერვატორ, ჰომოფობ და ქსენოფობ ადამიანებს ეძახიან ბნელებს და არანაკლები სიძულვილის ენით იხსენიებენ და მიმართავენ სიძულვილის ენით. თუ განათლებული ადამიანი თავის უფლებას აძლევს ისაუბრონ სიძულვილის ენით, მაშინ ვინ უნდა შექმნას უკეთესი გარემო? ძალიან კარგი კომენტარია ეს. ძალიან კარგი კომენტარია და ეგ არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კარგი ფორმულა, რაც აუცილებლად უნდა თქვათ და აღნიშნოთ. სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლა სიძულვილის ენის გამოყენებით არ მუშაობს და არც იმუშავებს არასდროს. ეს უნდა ვიცოდეთ აუცილებლად და ზუსტად ეს კომენტარიც მაგას მოწმობს, რომ ეს ადამიანები ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ სიძულვილის ენა ძალიან ცუდია და ამ ადამიანებს, რომლებიც არიან სიძულვილის ენის გამომყენებლები, სიძულვილის ენით მიმართავენ. საბოლოოდ ყოველთვის იმ ნაწილსაც ვფიქრობ ხოლმე, რომ ადამიანი, ვინც შეიძლება სიძულვილის ენის მსხვერპლი გახდეს, მან შეიძლება იმდენად დიდი ემოციური ტრავმა მიიღოს, რომ სიძულვილის ენაც გამოიყენოს და უფრო რაღაცულიც გააკეთოს, ხო? მაგრამ რაც არ უნდა იყოს, გამართლებული რა თქმა უნდა არ არის არც ერთი მხრიდან. უბრალოდ მნიშვნელოვანია ვთქვათ ის, რომ აი სიძულვილის ენა საერთოდ თუ აღარ იქნება, არც არავინ არ გამოიყენებს ერთმანეთის წინააღმდეგ. და არც სხვა ადამიანები და განსაკუთრებით ცნობილი ადამიანები მოიხსენიებენ სიძულვილით სხვა იმ ჰომოფობ, ქსენოფობ და ასე რომ ვთქვათ, ცუდი ღირებულებების მქონე ადამიანებს. ვიღაც ამბობს, რომ არაფერი აღარ ისმის სამწუხაროდ. ინტერნეტის ხარვეზე. სად შეგვიძლია ვნახოთ სახელმძღვანელო რომელ საიტზე? ძალიან საინტერესო საუბრობთ, დიდი მადლობა. პირიქით დიდი მადლობა ასეთ კარგი შეფასებისთვის. სახელმძღვანელოს რაც შეეხება, თუ აი მოგწერთ ახლა სახელმძღვანელოს სახელს, ან გაჩვენეთ პრინციპში და შეგიძლიათ აი ნახეთ. აი აქ არის ეს სახელმძღვანელო. Bookmarks a manual for combating hate speech ან რომ ჩაწეროთ Google-ში ნახავთ. მაგრამ ვთხოვ ასევე, აი თუ საუბრობთ თქვენი მეილები ხო გვაქვს და შეგვიძლია რომ დაუშვათ გამოგიგზავნოთ ამ მეილებზე ამ სახელმძღვანელოს ლინკიც. და როდესაც ქართული ვერსიაც დაიდება, ну ქართული ვერსიასაც მე უკვე გამოვაქვეყნებთ შემისაწვდომ ადგილას და ყველა შეძლებს რომ გამოიყენოს და ნახოს. და კიდევ ერთი კომენტარია თუ არ ვწდები. თქვენი აზრით, სიძულვილის ენის აღმოფხვრისათვის ბრძოლის პროცესში რამდენად გამართლებული იქნება სამართლებრივი მექანიზმების დანერგვა? აზრის გამოხატვის თავისუფლებას ხომ არ შეზღუდავს? ჩემი აზრით, აუცილებელია სამართლებრივი მექანიზმები ნაწილობრივ, მაგრამ შეიძლება მართლაც რაღაც პრობლემების წინაშე დაგვაყენოს, განსაკუთრებით ალბათ ჩემი აზრით აღსრულების ნაწილში დაგვაყენოს პრობლემების წინაშე. მაგრამ მნიშვნელოვანია ვთქვათ ის, რომ სიძულვილის ენა და ზოგადად სიძულვილი არის ადამიანის შინაგანი დამოკიდებულება სხვა ადამიანის მიმართ. შესაბამისად, თუ გვინდა რომ პრობლემა მოვაგვაროთ, ადამიანის სწორედ ეს შინაგანი დამოკიდებულება უნდა შეიცვალოს პოზიტიურისგან. და შესაბამისად, ჩვენც მაგიტომ ამბობთ ხოლმე ყოველთვის, რომ განათლება არის ყველაზე კარგი მეთოდი სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლისათვის. რა თქმა უნდა, რასაც ეხმარება ალბათ ეს სამართლებრივი მექანიზმები, რასაც ეხმარება პირობითად კამპანიები, რასაც ჩვენ ვაკეთებდით და ვაკეთებთ და ეხმარება სხვადასხვა პროცესები, მაგრამ უმთავრესი ამოსავალი წერტილი არის ადამიანების დამოკიდებულების შეცვლა პოზიტიური მიმართულებით. კიდევ ერთი კომენტარი, იქ სადაც ოჯახში ხშირია სიძულვილის ენა და ამას ყოველდღიურად ხვდება ბავშვი ან მოზარდი, ოდიში დავკარგე, სწორედ ეს ქმნის ბევრ კონფლიქტურ სიტუაციას ამა თუ იმ გარემოში. მოხარული ვიქნები მსგავსი სემინარები მეტად საჯარო იყოს და ბევრმა ადამიანმა მოისმინოს. დიდი მადლობა თქვენ სასიმონო და შვიდად ჩატარებული ამ ტრენინგისთვის. სწორედ ზუსტად, ანუ გეთანხმებით თქვენს, აი თავიდანაც რომ თქვით, ხო, ბავშვებმა არიციან მაგალითად რა არის სიძულვილის ენა, მაგრამ საზოგადოება ამ ბავშვებს ასწავლის. მიხვდეთ, არავინ არ იბადება რასისტი, მაგრამ საზოგადოება ხდის რასისტად. საზოგადოება აყალიბებს რასისტად. შესაბამისად, გეთანხმებით, ძალიან კარგი იქნება ასეთი ტიპის სესიები თუ ჩატარდება,
უფრო მეტი ადამიანისთვის, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი არ უშოდის, რომ დღევანდელი სესია იწერებოდა და შეგვიძლია, რომ ანუ ეს გაზიარდება მე Facebook-სა და სხვადასხვა არხის მეშვეობით და სხვა ადამიანებსაც შესაძლებელი ექნებათ, რომ უყურონ. აი, გაგვიზიარეთ ასევე bookmarks-ის ლინკი, ამ ლინკზე თუ დააკლიკებთ, შეგიძლიათ ნახოთ ეს სახელმძღვანელო. და კიდევ რამე რესურს ხომ შემოგთავაზებთ აღნიშნულის გარდა, რომელიც ქართულ ენაზე იქნება. რაღაც რესურსები არსებობს. ჩემი შემოთავაზება იქნება, რომ ახლა რო არ ვეძებოთ და ჩატში რომ არ წეროთ, შემიძლია რამდენიმე სახელმძღვანელო მოვაგროვოთ და თხოვო ევროპის საბჭოს თბილისის ოფისის წარმომადგენლებს, რომ გამოგიგზავნოთ თქვენ. უბრალოდ სამწუხარო ფაქტი არის ის, რომ ქართულად ბევრი სახელმძღვანელო არ არის. აი, მაგალითად, შემდეგი სესიის თემა რაც არის, ეს ნარატივების შექმნა. ნარატივების სახელმძღვანელო ქართულადაც არის. მაგრამ, ნუ თუ გაინტერესებთ ეგ თემა, ჯობს რომ ჯერ დაესწროთ სესიას და ნუ მე თვითონ სესიის ტრენერი გამოგიგზავნით, არ მინდა რომ რაღაც ეს წინასწარ წარმოდგენები შეიქმნათ, იმიტომ რომ ძალიან კომპლექსური საკითხია, ძალიან რთული საკითხია და ჯობია რომ ჯერ გითხრან და ნუ მე თვითონ გამოგიგზავნით ამ სახელმძღვანელოს. ობიექტური და კრიტიკული აზროვნება უნდა ისწავლებოდეს ბახში, სკოლაში და მე აღარ იქნება საჭირო სამართლებრივი მექანიზმები, რადგან შესაძლოა სახელმწიფომ ბოროტად ისარგებლოს ამგვარი მექანიზმებით. კი ბატონო, ისე მივდივართ განათლებამდე, განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩემმა 16 წლის ქალიშვილმა მუსიკის მოსმენა შეწყვიტა და თქვენ გისმენდათ და გეთანხმებოდოთ. ძალიან დიდი მადლობა პირიქით თქვენ და თქვენს 16 წლის ქალიშვილს. კარგი, ცოტა ხანს დავიცადოთ, თუ არის რაიმე კითხვა, შეგვიძლია უპასუხოთ. და მე პირობითად თუ რაღაც ვერ გაიგეთ კარგად, ან თუ ხმაწყდებოდა თქვენთან, როგორც გითხარით, ამ დღევანდელი სესიის ჩანაწერი დაკეთდა, რომელიც განთავსდება Facebook-ზე და შეგიძლიათ ნახოთ ნებისმიერ დროს და ასევე სათხოვარიც გვექნება, რომ ეცადეთ გაუზიაროთ სხვა ადამიანებსაც, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც უფრო მეტ ადამიანს მივაწვდინოთ ასე რომ ხმა. არგით, მაშინ როგორც ხვდები, კომენტარები და კითხვები აღარ არის. დაგემშვიდობებით, მაგრამ სანამ დაგემშვიდობებით, ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით აქტიური მონაწილეობისთვის და იმედი ვიმედოვნებ, რომ რაღაც ცოტათი მაინც რაღაც კონკრეტული და სიღრმისეული წარმოდგენა შეგიქმნით ზოგადად სიძულვილის ენის პრობლემის შესახებ და ასევე იმ საკითხებზე, თუ როგორ შეიძლება სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლა. ძალიან დიდი მადლობა ყველას, წარმატებებს გისურვებთ და კიდევ ერთხელ როგორც გითხარით, 2 ივლისს იქნება შემდეგი სესია. თუ სწორად მახსოვს, კონკრეტულად ამ საკითხის გაგრძელება იქნება, ასე რომ ვთქვათ, და ვინც დაინტერესებული იქნებით, შეგიძლიათ იმ სესიაზეც დარეგისტრირდეს და მიიღოს მონაწილეობა. წარმატებებს გისურვებთ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა.